დღეს ჰელოვინია, მეგობრებო. არ ვიცი მოგილოცოთ თუ როგორ ხდება ეს ჰელოვინია დღეს. ალბათ უფრო უნდა შეგვაშინო. რამე გამიკეთო, შესაშინებელი, რამე აქსესუარი. ყოველ შემთხვევაში ჩვენი სტუდია არის მორთული შესაბამისად, როგორც ხედავთ და უნდა ვუთხრათ ფართილავს ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ ეს განწყობა შექმნა. ეს რა არის? როგორ მოიქცენეტა? საშიში და მოგიკაკუნო კარზე, ხო? რომ ტკბილეულით გამიმასპინძლე. გააქვს ტკბილეული? აი ჩემს უკან ძალიან ბევრი ტკბილეული არის, შემილია სიამოვნებით გაგიმასპინძლე. ესე რაოცნაურია რა, ეს დღესასწაული ჩვენთან საერთოდ არ აღინიშნებოდა და ამ ბოლო პერიოდში ის პოპულარულიც გახდა. ჩვენ ჩვენებური ესეთი ტიპის დღესასწაულები გვქონდა მაგალითად, ვერიკაობა მათ შორის. აი გინახავთ ალბათ ხო, მანქანებში რო გივარდებიან უცნაურად ჩაცმული საშიშა ჩაცმული ადამიანები. Ну ეს ტრადიცია იღებს კელტური კულტურიდან ჯერ კიდე თავის შესაძაც ეგონათ რომ მიცვალებულების საფლავებიდან დგებოდნენ და იმისათვის რომ ისინი დაეფთხოთ ან შეეშინებინათ იცვავდნენ ხოლმე რაღაცა საშიშ სამოს და სანთლებს ანთებდნენ ხოლმე რომ ერთგვარად თავი დაეცვათ. თუმცა თიკა ამ მითების დღეს არავის არ შეერა, მაგრამ ყველა ამ დღეს სპეციალური სამოსებით საშიში კოსტუმებით ხდება და სახლებსაც რაღაც გარკვეულ საშიშ დეკორაციებს ურჩევენ და რთავენ, ეს იქნება გოგრა, ჩონჩხი, თავის ქალა თუ სხვა. ხوار შეგაშინოთ რაღაცა ინვენტარი გვაქვს იქით. მე ახლა თქვენ უნდა გაიკეთოთ ინექციები. ეს თვითგადარჩენისთვის მოახლოებული ან უკვე არსებული საფრთხისგან სიგნალს გვაძლევს და გვაიძულებს რომ შესაბამისად ვიმოქმედოთ. შეიძლება ჩაითვალოს რომ ბავშვობიდან შიში თან ზდევს ჩვენს განვითარებას და ის არის აუცილებელი ალბათ იმისთვის რომ სწორად აღვიქვათ სამყარო და შესაბამისად მივიღოთ გადაწყვეტილებები როგორ უნდა გადავრჩეთ. ხო შიში რო არ არსებობდეს, მას ჩვენი უსაფრთხოება კითხვის ნიშნის ქვეშ დადგება და აი ბავშვობა რადგან ახსენე, გამახსენე ბავშვობაში აი რაღაც დაშინების პრაქტიკა ერთგვარად ხო, რომ აი ხელი არ მოკიდო თორე გიკბენს ან გუდიანი კაცი მოვა. უკეთ რაღაცა მიზნის მისაღწევად ჩობლები ხშირად აშინებენ ხოლმე ბავშვებს. მე როგორ ტრავმად ჩარჩებათ ხოლმე ზოგჯერ? თიკა მართალი ხარ და აი ამ დროს ბავშვოდესაც აშინებენ, იწყებს კარგად მოქცევას, ხდება უფრო მორჩილი. თუმცა არარეალური მოვლენების შიში მას ყოველთვის დიდ ხანს თან სდევს და მიყვება. მათ უჭირთ ანუ რეალობის და ფანტაზიის სფეროს ერთმანეთისაგან გარჩევა. და ხანდახან, როდესაც მარტონი არიან საძინებელში, ოთახში, სახლში, სიგნალში და ასე შემდეგ, მათ ყოველთვის აქვთ ის განცდა, რომ უცბად არსებობენ მონსტრები, გუდიანი კაცები, რომელიც მოვლენ, წაიყვანენ, მოიტაცებენ თუ კარგად არ მოიქცევენ. შავი ხელის გეშინო და ბავშვობაში შავი ხელი გაგიგია? კი, როგორ არა? შავი ხელი და რომ წებოდებოდა შავი ხელი, სულ არ ვიცი რა იყო, მაგრამ შავი ხელი იყო. მეშინოდა. მეშინ შავი ხელი. და კიდე მეშინოდა ძალიან საყვარელი მულტფილმი იყო არიელი, ხო? აი და იქ იყო ურსულა, ისეთი შავი ხელი, სულ მეკონდა რომ საწურის ქვეშ იყო ურსულა დამალული, აი რა და ვიტანჯებოდი ამის გამო. შავი ხელი ესე იგი შენ არ მოგხვედრი. მაინტერესებს რა გავლენას ახდენს ეს ჩვენს ბავშვებზე, ესეთი ფსიქიკაზე. მათ ფსიქიკაზე და სწორედ ამიტომ მინდა შემოვიპატიჟოთ სტუმარი და მასთან ერთად ვიმსჯელოთ ამონაშვილის აკადემიის დამფუძნებელი ნინო ამონაშვილია დღეს ჩვენი სტუმარი. მადლობა რომ მოხვედრით. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. პირველ რიგში ყველა მშობელმა იცის, რომ ბავშვებს ძილის წინ კარგია, როდესაც მშობლები უკითხავენ ზღაპრებს. თუმცა, ხშირად ამ ზღაპრებს აქვს არასასიამოვნო კონტექსტი და მით უმეტეს ძილის წინ წასაკითხათ, ხო? არის რაღაცა საშიში სცენარები. თუმცა ფსიქოლოგები მეორე მხრივ ამბობენ, რომ ეს ერთგვარად საჭიროც არის იმისთვის, რომ ბავშვმა იცო ცოტა ნელ-ნელა შიშთან გამკლავება იქნება თუ რაღაც უსიამოვნო შექსნებებთან შეძლოს. თქვენ როგორ ფიქრობთ? სად არის სიმართლე? სიმართლე არის, შიში არის ძალიან აუცილებელი განცდა, რომელიც ყველა ადამიანს გვჭირდება. ხო, არაფრის არ გვეშინოდეს, სწავლად გადავხტებით კლდიდან, რაღაცებს გავაკეთებთ, ამიტომ შიში ძალიან გვჭირდება. ანუ ყველასთვის საჭირო გრძნობაა, ასევე ბავშვებისთვისაც საჭიროა, რომ ჰქონდეთ, მაგრამ აქ არის, რა თქმა უნდა, ზღვარი. ხა, რა შიში არის ბავშვისთვის მისაღები და რა შიში არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება და შეიძლება რაღაცა დაუზიანდეს, ან ისე შეეშინდეს, რომ მეორე წლები შეშინებული
შეუძლებელი იყოს და უკვე მე ფსიქოლოგის ჩართულობა დაგვჭირდა, რომ რაღაცნაირად გადალახოს ბავშვმა ეს თავისი შიშები. ზოგადად ბავშვებს საშიში რაღაცები მოწონთ და აი სიამოვნებთ. ხო, იცით როგორ არის, შიში თითქოს ამძაფრებს რაღაცა განცდას. ანუ ბავშვისთვის ცუდი არ არის შიშის განცდა, ოღონდ შიშის განცდა ბავშვს უნდა ქონდეს უსაფრთხო გარემოში. აი მაგალითად თამაში, ესეთი ალბათ ბევრ ოჯახში თამაშობ ხოლმე, მამა მორბის ვითომ ოსტრია და დაგიჭერ და ბავშვი გარბის და იცინის. ჯიმ ქერის ფილმი მახსენება, ისევ ხელზე სვათაშობი. რაღაცა საშიში ხელი რო არის, ხო? ანუ ეს არის ძალიან ისეთი საშიემოვნო თამაში, რომელიც ბავშვსაც ძალიან უყვარს, მშობელი ერთობა და ანუ არის შიშის ელემენტი, თითქოს ეშინია ბავშვს, მაგრამ იცის, რომ უსაფრთხო გარემოში, დაცულ გარემოში, мама რეალურად არაფერს არ დაუზიანებს მას. ეხლა გამოვდა, მოვედი, ეხა მოვედი, უნდა შეჭამო, მამა და დედა ცხოვრებია ბავშვი. ხო. და ისიც იცინის და ჰაჰა, ანუ ესეთი სულა, ესეთი შიშია, ეს არ არის ცუდი შიში, ანუ ამით არაფერი ცუდი არ მოხდება და არ დაშავდება. ახლა რამდენად საჭირო არის ძილისწინ საშიშის ღაპრები წავუკითხოთ ბავშვებს, ეს სხვა თემა არის. მე პირადად მგონია, რომ არასასურველია ეს ტიპი. და ახლა ასე საყვარელი სცენარიას კეთილ შვილის რომელიც ბებოსულის და ასე შემდეგ, მაგრამ მგელს ხო უჭრიან ამ უცელს, უფრო ჯობია რომ რაღაცა კეთილი ზღაპრები მოუყვეთ ბავშვებს, სადაც აი ესეთი დრამატული და სისხლიანი სცენები ნაკლებად არის. ნინოს აი სულ გაფილტრა იმის, რომ არსებობს ბოროტიც სამსამყაროში, ხო? არ არის ყველაფერი ფერადი და ნათელი და კეთილი. თლად გამორიცხვაც სიმსა. არა, ამას არ გულისხმობ მე. აუცილებლად ყველა ზღაპრის შინაარსი არის, რომ არის ბოროტი გმირი, არის კეთილი გმირი და სასურველია, რომ ზღაპრის დასასრულს, ანუ სიკეთემ გაიმარჯვოს ბოროტებაზე. ბოროტების არარსებობა და თვალების დახუჭორვა ასეთი რაღაცა საერთოდ არ არის, რა თქმა უნდა, არასწორია ხა, ხო არ მოვატყუებთ ბავშვებს, არა, რაც რეალობა არის, ის უნდა იცოდნენ. მეორე არის დაშინება ძალით ბავშვის, ანუ ზღარი არის იქ უბრალოდ. ასევე ზღარი არის ზოგ ბავშვს უფრო მეტად საშიში რაღაცის ატანა შეუძლია, ზოგ ბავშვს შეიძლება წითელ ქუდასიც შეეშინდეს. ზოგმა შეიძლება რაღაცა ძალიან ცუდ სახიფათო ფილმს უყუროს და არც არაფერი არ მოუვიდეს და მოეწონოს კიდეც, ანუ ეს უნდა დავაკვირდეთ ხოლმე ჩვენ ბავშვებს. აი ფილმები ახსენეთ. შეიძლება ისეთი გავლენა მოახდინოს, რომ რამდენიმე ღამე ეს ზაფრი, ესე ვთქვათ, ზემოქმედება გამოიწვიოს. ახლა რაც შეეხება ფილმებს და მულტფილმებს, განსაკუთრებით საშიშ ფილმებს და მულტიპლიკაციებს, პირველ რიგში აუცილებლად ყველა ფილმი უნდა იყოს შერჩეული ასაკის შესაბამისად, რასაც ბავშვს ვაყურებინებთ. აი ჰარი პოტერი მაგალითად ყველას გვიყვარს და ბავშვებს ვაყურებინებთ, ხო, ძალიან ბედნიერად, მაგრამ ჰარი პოტერი არ არის გათვლილი 12 წლამდე ასაკის ბავშვებისთვის და ჩვენ ვიწყებთ მის ჩვენებას 3 წლის, 4 წლის ასაკში. ანუ ძალიან კარგი. ხო, უბრალოდ უბრალოდ მოვიაქციოთ რა ასაკის არის ბავშვი და ასაკის შესაბამისი ფილმი შევთავაზოთ. შემდეგ თუ ბავშვი დაინტერესებულია რაღაცის ყურებით, არ არის საოცრებელი რომ დაუმალოთ და უთხრათ რომ არავითარ შემთხვევაში და ავუგრძელოთ. უბრალოდ მასთან ერთად უყუროთ, რომ აი კიდევ ერთხელ ეს შიში ოღონდ უსაფრთხო გარემოში, რომ მე მშობელი მას ვუქმნი აი ამ უსაფრთხო გარემოს, შესაბამისად მას კი შეეშინდა, მაგრამ მის გვერდით მე ვარ, ამიტომ აი ეს შიშის გრძნობა აუცილებლად იქვე გავანეიტრალე მე როგორც უსაფრთხო გარემოს წარმომადგენელმა. შესაბამისად ეს მე აღარ ნაკლები შანსია რომ გაყვეს ცილში, ნაკლები შანსია რომ ფიქრებში და დითხნიან რაღაცა შიშებში გადაეზარდოს ბავშვს. ეხლა გამახსენდა ლები რომლებიც აი იყენებენ ისეთ ხეს, აი არ ხვენია, ეხა ამის რო გეშინია რაღაცა დარცხვენის გზას ირჩევენ, რომ თითქოს აი ბავშვს შერცხვა, მე უფრო აღარ გამოხატავს ეს არ არის გამოსავალი, რა თქმა უნდა. შიში არის ჩვენი ემოცია და ემოცია სასირცხველო არავითარ შემთხვევაში არ არის. მით უმეტეს ეს არის ინდივიდუალური განცდა, ანუ მე შინია, შენ ხარ გეშინია და შესაბამისად მარტო მე ვიცი ეს განცდა როგორია. ისი გეშინია, ნუ გეშინია, ეს ფრაზები ხო ფუჭია რეალურად. ამას ჯობია უთხრათ რომ მე მესმის რომ შენ ამისი გეშინია. მოდი ხა ერთად მე შენს გვერდით ვარ. აბა ერთად გადავახოთ ეს რისი შენ გეშინია. თუ კიდე ვისაუბროთ ამ თემაზე, თუ სიბნელია მოდი ავანთოთ ნატურა, თუ ბზიკია მოდი შენობაში შევიდეთ. თუ რაღაცა სხვა არის, ანუ ერთად ბავშვთან ერთად მოძებნოთ გამოსავალი რაღაცა იმ კონკრეტული მდგომარეობიდან. ხა არ გცხვენია და შენ უკვე დიდი ბიჭი ხარ და ან ბიჭებს არ ეშინიათან რაღაც ესეთი ფრაზების თქმა, უბრალოდ არ უშველის არაფრით სიტუაციას. არის რაღაცა სათამაშო, რაღაცა კი არა, აი აგერ მიზის ეს სათამაშო. ჰაგივაგის. ჰაგივაგი ცოდნიათ ბავშვების საყვარელი სათამაშოა ბოლო პერიოდის, აი აგერ არის იგი.
ასეთი ის აქვს კიდე კეთილი ვერსია არის აგი კიდე აი ვაი მე არის ეხლა ეს ა ზუსტად ბავშვებს გიждები ძალიან პოპულარული სათამაშოა სამწუხაროდ ეს ჯერ პერსონაჟი უნდა გავაცნობიეროთ ვინ არის ჰაგივაგი ჰაგივაგი არის ერთ-ერთი თამაშის პერსონაჟი კომპიუტერული თამაშის პერსონაჟია რომელიც არის დიდების თამაში ანუ ეს არ არის პატარა ბავშვების თამაში ზემოდან 13 პლუსი კი აწერია მაგრამ ჩემი მოსაზრებით საერთოდ ზრდასრულებმა ჯობია ითამაშონ თამაშის შინაარსი არის რომ რაღაც ქარხანაში შედიხარ სათამაშოების იქ მოხდა მკვლელობა შენ ხარ გამომძიებელი და იქ არიან ეს რაღაცა საშიში თოჯინები რომლებიც დაგზდავენ და გერჩიან მათ შორის ერთ-ერთი არის ეს ჰაგივაგი ჰაგი იმიტომ ქვია რომ თუ დაგიჭირა გეხუტება და ამ გახუტებით გახრჩობს, ანუ თუ დაგიჭირა კლავს. ანუ ძალიან ბოროტი პერსონაჟი. გეხუტება თან რა ცუდია, ხო, ის რაც თითქოს თანაგზნობის გამომხატველი ამით კლავს. ხო, ნუ მოკლედ ძალიან ცუდი ბოროტი პერსონაჟია. თუმცა ბავშვებს დიდ ნაწილს ხელი არ მიუწვდება ამ თამაშზე. მათ არც იციან საერთოდ რას წარმოადგენს ეს პერსონაჟი და უბრალოდ ძალიან პოპულარული გახდა გარშემო იყიდება ყველგან ეს ჰაგივაგიები და ეს ბავშვებს ჩვენც აკადემიაშიც ბახშიც ძალიან ბევრი ბავშვი ყავს, ვინც მოდის ამ ვაგებით, კი, მოდიან ხოლმე. ნუ მე რა იქ რაღაცებს თან თამაშ ხან გავაკეთილებთ ხოლმე ამ ჰაგივაგის. ჰაგივაგი იძახის ესეთ რაღაცებს, რომ აი, ჩემი ჩახუტება იქნება შენთვის ბოლ სუნთქვა, იმიტომ რომ დაგახრჩობ, ანუ რაღაც ესეთ წინადადებებსაც ამბობს. ამას იმეორებენ ხოლმე ძალიან ხშირად მე ბავშვები. ერთმანეთს ეუნებიან, მე მეორებს ეშინიათ ამათი. ნუ ბევრ სირთულეს ქმნის. არ არის ჰაგივაგი კარგი სათამაშო, ჩემი პირადი მოსაზრებით. თუმცა, მინდათ მასიურად არის მოდებული თუ ბევრს აქვს შეიძლება ба ახლა ბავშვებს მოუნდეს რომ ხო აი არჩევისას შევიყვანეთ ბავშვთა თამაშოების საყიდლო და მოწონს ეს და არ მოწონს უფრო კეთილი საყვარელი თუ ნუ რა თქმა უნდა შეგვიძლია ხა რაღაცა გამონაკლისებში შეიძლება რომ შევიძინოთ ჰაგივაგიც უბრალოდ კარგად ვისაუბროთ მე აბა ვინ არის ჰაგივაგი რაღაცა პერსონაჟი ჩვენ თვითონ მოვიფიქროთ თუ ბავშვმა არ იცის და ბავშვმა არ უნდა იცოდეს ეს პერსონაჟი ვინ არის და რა არის ანუ ეს არ არის საბავშვო პროდუქტი მაგრამ თუ სათამაშო აქვს უბრალოდ მოდით ჩვენ მოვიფიქროთ ამ ჰაგივაგის რაღაცა როგორც ჩვენ ვაკეთებთ რომ გავაკეთილოთ ჰაგივაგი, გავაკეთილოთ სახში ეს ჰაგივაგი. ერთად მოვიფიქროთ ბავშვთან ერთად, აბა როგორი კეთილია, აბა ანუ შეიძლება რაღაცების მოფიქრება, რომ ბოროტ პერსონაჟთან ერთად საღამი არეძინოს ყველაზე ცოტა. და საბოლოოში რა არის ეს ინტერესი ამ საშიში რაღაცების მიმართ? ზოგადად მიმზიდველია ბავშვებისთვის კი არა, უფროსებისთვისაც კი, ანუ რო გამოვა რაღაცა ესეთი საშიში ფილმი, საკმაოდ ბევრი ადამიანი დადის. რატომ? იმიტომ რომ გვაძლევს ეს უფროსებსაც, რაღაცა განცდებს, რაღაცა შეგრძნებებს, გვიმძაფრებს, ხო. მაგრამ კიდევ ერთხელ ეს არის ჩვენთვის უსაფრთხო გარემოში, რეალური საფრთხე არ არის იქ, ანუ ეს არ არის რომ მკვლელი მოდის, ხო? მე ვარ ჩემთვის რბილ სკამში კინოთეატრში და რაღაცა საშიში რაღაცა მოხდა, დასრულდა ეს ამბავი და წამავედი სახლში. იგივე არის ბავშვებისთვის. როგორც კი რეალური საშიშროება არის, ის არც ერთ ბავშვს არ მოეწონება დამიჯერად. და ბოლოს, ნინო, მინდა კითხოთ, როდესაც მშობლები იყენებენ ან ვიყენებთ ხოლმე დაშინების ხერხს, რომ აი გუდიანი მოვა, წაგებას ეხა თუ არ იმას გენი და ასე შემდეგ. ამის ზემოქმედება როგორია ჩვენ შვილებს და რეალურად ვაღწევთ თუ არა იმ შედეგს და ესე დამორჩილებული ბავშვი მე სამომავლოდ როგორია? აი ნახეთ ეს დაშინება უფრო სახიფათოა, ვიდრე საშიშ კინოს რომ უყუროს ბავშვი, მეტყვი ის დამთავრდება და წავა. მაგრამ ჩემთვის პატივსაცემმა ადამიანმა დედამ ან მამამ მითხრა რომ პოლიციელი მოვა და წამიყვანს. ანუ რა მითხრა? პირველ რიგში რომ პოლიციელი ბოროტია, ხო? ანუ ბავშვებს ვასწავლით რომ ადამიანი რომელმაც შენ უნდა დაგიცვას, კი არ გიცავს, მოდის და ეს პოლიციელი მაგალითად, იმიტომ რომ ხშირად ეუბნებიან ხოლმე ბავშვებს. მეორე, ესე იგი, რომ თუ რაღაცას მე არასწორად გავაკეთებ, დედაც არ მიდგას მხარში, არავინ არ მიდგას მხარში და ვიღაცა უცხო მორბის და სადღაც მიყვარ, სად მიყვარ, კაცმა არ იცის. აი ესეთი დაშინებით შეიძლება რაღაცა გავაკეთებინოთ, რა თქმა უნდა, ბავშვი, მაგრამ აი ეკედან უკვე რომ რეალურ ფობიამდე მივიდეთ, უფრო დიდი შანსია. აი მაგის მერე უფრო ხდება ხოლმე, რომ მარტო ოთახში დარჩენის ეშინიათ, სიბნელის სინათლის ჩაქრობის ეშინიათ, იმიტომ რომ დედამ კი უთხრა 5 წლის წინ რომ გუდიანი კაცი მოვაო ან მონსტრია საწოლის ქვეშ და ამოვა თუ არ დაიძინეფო და მაგრამ გავიდა 5 წელი ამბავს ჩანაცადღაც აქ იქ ხშები თვითონაც ვერაცნობიერებდეს მაგრამ ქვეცნობიერში აქ ეს და მე რა შეიძლება წლები გაყვეს ამიტომ დაშინება არ არის გამოსავალი რა ვიცი მე არ ურჩევდი არავის რომ დააშინონ საკუთარი შვილები
ამიტომ ილოთ ძალიან სასიამოვნო იყო თქვენი მოსმენა და მადლობა დაგვეხმარეთ ამის გააზრებაში ჩვენი შვილები ამ დროს რას განიცდიან და რას გსწამთ რომ ესა ჩვენ ასე ძალიან მოვითხოვთ მათგან რაღაცებს რომლის შესრულებაც შეიძლება რომ არ მოხდეს კიდევ დიდი მადლობა კიდევ დიდი მადლობა თქვენ